გამარჯობა მეგობრებო, დაუბრუნდი სამეგრელოდან პორშესთან ერთად და ოჯახთან ერთად, რომელიც სახშია და დღეს მეორე ნაწილია, ესე ვთქვათ ვიდეოსი, როგორც თუ არ გინახავთ წინა ვიდეო აუცილებლად ნახეთ და მიხვდებით რა ხდება და რატო ვარ საერთოდ აქ და what's going on. დღეს ვარ და აქ რომ გადავიღოთ ძალიან მაგარი Porsche Macan S-ის ლამაზი კადრები, ან ძალიან მაგარი კადრები Porsche Macan S-ის. მოვედით სოფელ გაჭედილში. ვინც იცით აკავრობა მიხვდებით, ყველა მიცის ალბათ, ვინც მარტულთან არ შეხება, გაჭედილი, ბალდა და ასე შემდეგ და ახლა გადავიღებთ რამდენიმე ძალიან ლამაზ კადრს. Ну, ვეცდებით რომ გადავიღოთ დრონითაც და კამერით. ბუნებას შეერწყა ჩვენი Porsche Macan S-ი. ხედავთ ალბათ, აი რომ უყურებ, აი არ ვიცი კიდე რანაირად უნდა შევირგო, მოკლედ და ну, ერთადერთი ეგ იქნებოდა რომ თელი ცხოვრება ყავდეს, მაგრამ რო გავიზდებით ყველება ალბათ. მაგრამ სანამ ყავს, უნდა გადავიღოთ და მაქსიმალური შესაძლებლობა უნდა ამოვწუროთ, ესე ვთქვათ, მანქანისგან. შესაბამისად, დრონი მზად არის, აი აგერ. ეხლა გადავიღოთ კადრები და მე უკვე გავაგზავნებთ ისევ თბილისისკენ გზას. სანამ ბიროლს ჩავხვდებით, აუცილებლად არ დაგავიწყდეთ. გამოიწეროთ YouTube არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს, გააქტიუროთ ზარისღილაკი და მოფოლოვოთ Instagram-ზე და ეხლა კი ნახოთ ვიდეო. ბუმ ბუმ ბუმ. ბოქსონ კადრები? გავახსენოთ. ავი. დაგვაწვიმდა, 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 მაგრამ კარგია, კარგი რაღაცები გამოდის, მე მგონი, ანუ ბუნებრივად წვიმას რო გენატრა და რო გამოგესხა, გამოგესხა არ იქნებოდა. ანუ ახალგადავლებული მანქანა დავსვარეთ, წვერში სიარულით და პლუს წვიმამ რო დააწვიმა, მაგრამ კარგია, პირიქით, ბუნებრივი ხესეთ გზებში რო დადიხარ, გაპრიალებული პორშეთი არავინ არ დადის და ეს დრო ძალიან კარგია, ოდნავ რო ბნელა, განათებები ჩანს ძალიან კარგად და მიყვარს. ძალიან კარგი გადასვლა, ხო? კი, ნამდვილად უკვე სახლში ვართ, ეზოში და დღევანდელი ვიდეოს მთავარი ნაწილი იწყება. ძალიან ყარად, გემრიელად და ხმაურიანად, რომელიც გამოიყურება ესე. ბამ ბამ. პირველ რიგში დამჯდარია ქრისტესია სულხას. გელოდები სამაგვარად მოუთხე. მეორე რიგში თამარი, მეორე რიგში თეონა ჩათაობს. ჯერ თაო და თაო, მეორე ცოლო და შვილო. შესაბამისად დამჯდები ხანაც. კირა სად არის? კირა, სამეგრელო, ჩემთვის პირადად პირველ რიგში ასოცირდება აი ამათთან. თევზი, გემჟალია, ქათამი, აი პირველ რიგში ამით უწყებ მე. ხარჩო, ხარჩო, ხაჭაპური, კირა, თეონა. ნელაგიები, რა დაიხჩვევი? აუ, იმენ. არ ვიცი, ნერწყვების ხმა გესმით? ესე ვაკეთებ. ალბათ ბევრი თქვენგანი ეხლა გაბრაზდა ჩემზე. მე ადგადა რაღაცა გლოვოთი გამოიძახა, ან უბრალოდ გულში ფიქრობს რომ მარია ჟობო, ან უბრალოდ რა ვიცი, მაგინებს გულში რომ მოვანდო მე რაღაცეები, მაგრამ რა ვქნა, მარტო ჩემი ბრალიც არ არის. აი ესე გემრიელად რომ გამოიყურება ახალე. აუ პირი გამომეხსნა ერთყვეთი მე და შესაბამისად ჩვენი არ უცმარავენ. აა, მე ჩვენთან ვიწყებთ. მამა, რითი დაიწყე? გებჟალიათი დაიწყე? რათუ შენს გადადებ? ნანა და თამარ, ჩვენი დაიწყეთ. ჩამიძოს გადახება ის გაუგიავე ხომ ის საერთოდ. ხაცი კამერა. ავაჩერე ყველა დავიწყო ჭამა დროს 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 later. ესეც ასე მოგვისაღამოვდა ჩვენი სამეგრელოში ყოფნას და სასულს მივახლო და რამდენიმე წუთში ჩავსხდებით მანქანებში და გავეშურებით უკან. იოანე აგერ ლეპტოპს დევს მანქანაში, რომლითაც გამოცდას აბარებდა. რაკენ მორჩი? კი, ბოლომდე გავაკეთე. დავსმულე გავგზავნე ასეებს უკვე. მორჩი წერდი, ხო? კი. რას ფიქრობ? 3 საათი წერდი ალბათ. გამოდივა, გამოდივი და რა ვიცი რა. რასაგანი იყო? ჩემ ბიოლოგია, ქიმია და კიმიას მასწავლებელს უთხარი მეთქი, დრო გადამიწიებით, იმიტომ რომ შეზღუდულში, ზღუდროში შეზღუდული ვიყავი და
ეხა თუ შენი კლასელები და მასწავლებელი უყურებენ ამას და აკეთე თუ ჭაპნიან წითლად ეს რა არისო მე ნახე შენ თამარ როგორი იყო სამეგრელო საბოლოო ჯამში ნუ ღიფს თუ არ შევხედავს აუ ისეთი გავსებულა ვერც კი ყურშავოს ანუ ვერ შეის მთე ვერ ვის უთქებ ხეო კი რა სად არის ჭიჭულები ჭიჭულები სად არის აი აგი ჭიჭულებთან არის კი აბა ნახოთ კი რა რა შვები мама აჭმევ мама რაო მა ვი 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 სად მიდი ხარ გუგუ რაო мама მოგეწონა სოფელი რა мама რაო мама მიკროფონის ბუსუსები მოწონს ძალიან და ეს რომ მივადევ ხომ ესახეზე ესე ისოსყნება დღეს კი რამ ძალიან საამაყო და სავაშკაცო საქციელი ჩაიდინა აიღო ხაჭაპური ჩადო ქატოიან ვედროში და მე ჩაკმი ჩადა რომ მივაფრინდით ესე ჯიჟები мама ეგ არა ეგ ზაღლი არა ტუ არა мама ეგ ზაღლი კი არაა გოგო ტუ არა ნანა აბა როგორ დაწკები სოფელში ყოფნით ნანა უკმაყოფილოა წასვლა უნდა და ქალაქში რა არ გამოგვივიდა და მოკლედ გავიბრაზდა თეო პორშეს ასუფთავებს ნერვები მეშლება იმენა ხო მანქანაში ხომ არა წინდო ეხა რა უქნა რა არის ეს რა არის ეს აღარ გათხოვებ იცოდე პორშე мама მოდი ეხა ჩვენ დავემშვიდობოთ YouTube მაყურებლებს და ვთხოვოთ რომ შემდეგ ვიდეომდე დავემშვიდობთ კაი აი ესე. ეს არის მადლობა. ანუ მადლობაო მეგობრებო, იმისთვის რომ უყურეთ ვიდეოს. მადლობა, мама, უთხარი კამერას. მადლობა. თავის დახრით მადლობას ამბობს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ჩვენს მამიდას, ანუ მამიდაჩემს, იმისთვის რომ აი აქ გვიმასპინძლა. ბიძაჩემსაც რა თქმა უნდა, ხო, мама, ეს. რომ გვიმასპინძლა და მამიდასთან ვიყავით ამოსულების სოფელში და აი ესეთი კარგი და იდეალური დრო გავატარეთ. აი, მეთანხმება კირას. მადლობა ძალიან დიდი თქვენ მეგობრებო იმისთვის რომ უყურეთ ვიდეოს. მადლობა мама. გამოიწერეთ. გამოწერა მეგობრებო. გამოიწერეთ YouTube არხი და დააჭირეთ subscribe ღილაკს, ასევე გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ვიღალე რამ სიმძიმეა ეს ბავში. ჩვენ კი დაგემშვიდობებით, ეხა გაბეშურებით თბილისისკენ და თუ რამე სასწაული არ მოხდება, გზიდან აღარ ჩავერთვებით. მადლობა мама. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ Porsche Center თბილის იმისთვის რომ აი ეს უიდეალურესი და არ ვიცი ცხოვრების ნაწილი მოგცა ტესტ დრაივისთვის და კიდევ ერთხელ კიდევ უფრო მომწამლა პორშეთი ცხოვრების მანძილზე ძალიან დიდი მადლობა მათ მე მგონი კარგი რაღაცები გამოგვივიდა თქვენ კი დარჩით შემდეგ ვიდეომდე დროებით